რაც შეეხება ფარული საგამოძიებო მოქმედებების შესახებ საკანონმდებლო პაკეტს აღნიშნულ სამუშაო ჯგუფში გახდით მეც წევრი, ერთ-ერთი ინიციატორი ამ საკანონმდებლო პაკეტის და მინდა გამოვყო ორი ძირითადი საკითხი. Პირველი ეს გახავთ სამართლებრივი მომენტი და მეორე ეს საკითხი უნდა დავინახოთ პოლიტიკურ ჭრილში. სამართლებრივი საკითხსაც შეეხება მინდა გითხრათ რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდგომ პარლამენტის წინაშე იდგა ამოცანა რომ ერთის მხრივ შესრულებული იყო საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, ანუ შექმნილიყო ისეთი ორგანიზაცია უწყება, რომელიც იქნებოდა დამოუკიდებელი, არ ექნებოდა საგამოძიებო ფუნქცია და ექნებოდა ფარული საგამოძიებო მოქმედებების ჩატარების უფლება-მოსილება. სწორედ აქედან გამომდინარე, საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა შექმნა საკმაოდ ფართო წარმომადგენლობითი სამუშაო ჯგუფი, სადაც ვიყავით იურიდიული კომიტეტის წევრები, უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე, პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი, არასამთავრობო სექტორი, პერსონალ მონაცემთა დასვით ინსპექტორი და ყველა ის დაინტერესებული პირი თუ ორგანიზაცია, რომელიც მეტნაკლებად შემხებლობაში იყო აღნიშნულ საკითხთან. Am სამუშაო ჯგუფში კონსულტაციების შემდგომ უკვე მივედით იმ დასკვნამდე, რომ უნდა შექმნილიყო საჯარო სამართლის იურიდიული პირი. საქართველოს კანონმდებლობაში მინდა მოგახსენოთ, რომ საჯარო სამართლის იურიდიული პირის შესახებ კანონის თანახმად ეს ორგანიზაცია ითვლება დამოუკიდებელი სტატუსის მატარებელ ორგანიზაციად, ანუ ამით ჩვენ ერთის მხრივ ვასრულებდით საკონსტიტუციო სასამართლოს მოთხოვნას, ამავდროულად, რა თქმა უნდა, ფუნქცია არ ექნებოდა საგამოძიებო ფუნქცია ამ ორგანიზაციას, ამითაც ვასრულებდით საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას და ასევე შევქმნით ისეთი მოდელი ამ სააგენტოს ხელმძღვანელის დანიშვნის, რომ მე მგონია, რომ სოფლიოში ამაზე მეტი დემოკრატიული პროცესი სააგენტოს ხელმძღვანელის დანიშვნის არ არსებობს. მაგალითად, დღევანდელი კანონის თანახმად, რითაც შეიქმნა ეს სააგენტო, ამ სააგენტოს ხელმძღვანელს წარადგენს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი კანდიდატს, სამ კანდიდატს. ამ სამი კანდიდატიდან ირჩევს ერთ-ერთს სპეციალურად შექმნილი კომისია, სადაც შედის სამი კომიტეტის თავმჯდომარე, პარლამენტის თავდაცვითი შრომის კომიტეტის თავმჯდომარე, იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე და ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე, ანუ საკანონმდებლო ხელისუფლებიდან, უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილე, რომელსაც ნიშნავს უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე, სახალხო დამცველი და საქართველოს მთავრობის წარმომადგენელი. ანუ ხელისუფლების სამივე შტოს წარმომადგენელი არის შესული ამ კომისიაში და პლუს სახალხო დამცველი. თუმცა მთავარი აქცენტი კეთდება იმაზე, რომ ეს იქნება სუსის კონტროლის ქვეშ და მისი კონტროლი. მე ყოველთვის მიყვარს არგუმენტებით საუბარი და ფაქტებზე დაყრდნობა. როდესაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი წარადგენს სამ კანდიდატს, არსებული კანონმდებლობის თანახმად კომისიას უფლება აქვს ერთ-ერთი შეარჩიოს, ან არც ერთი არ შეარჩიოს. ანუ კანონის თანახმად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელს ვალდებულება აქვს ერთ დღეში კიდევ სხვა კანდიდატები წარუდგინოს. და ასე დაუსრულებლად, ანუ ის არგუმენტი, რომ აუცილებლად პრემიერ-მინისტრს, რომელიც საბოლოო ჯამში კომისიის წარდგენის შემდგომ ნიშნავს ამ სააგენტოს ხელმძღვანელს, აუცილებლად წარედგინება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელის კადრი არასწორია და მოკლებულია საფუძველს, იმიტომ რომ ეს ადამიანი ხო დაინტერესებული რომ კომისიამ წარუდგინოს პრემიერ-მინისტრს დასანიშნად ხელმძღვანელი და იცის რომ თუ ისეთი კანდიდატი არ წარადგინა ამ სამიდან, თუ თქვათ იქ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილის, სახალხო დამცველის, პარლამენტარების, ასე ვთქვათ, პოლიტიკური გნებავ სამართლებრივი გემოვნება არ დააკმაყოფილა, ისე არ დანიშნავს კომისია. აქედან გამომდინარე, ეს პროდემოკრატიული პროცესი მე მიმაჩნია, რომ არის იმის გარანტია, ზუსტად რომ ეს უწყება თავის საქმიანობაში იქნება დამოუკიდებელი. ოპოზიციის პროტესტი, არასამთავრობოების პროტესტი, რამდენი ნაწილში ნაიცროა ეთანხმებით? იცით, მინდა გითხრათ, რომ სამუშაო ჯგუფში მონაწილეობის დროს საკმაოდ ესეთი მართლა სამუშაო გარემო იყო, ატმოსფერო იყო, კიდევ ვიმეორებ იქ
ყველა ხელისუფლების სამეშტოს წარმომადგენლობა იყო და არასამთავრობო სექტორი გამოიკვეთა ნათლად, რომ ჩვენი მიზანი გახლდათ ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შესრულება, მაგრამ მეორეს მხრივ ასევე სახელმწიფო უსაფრთხოების პოლიტიკის განხორციელება ისე, რომ არ დამდგარიყო თუნდაც მინიმალური რისკი იმის, რომ დღევანდელ ჩვენს ქვეყანაში სახელმწიფოში ოდნავ მაინც ყოფილიყო, ასე ვთქვათ, შეფერხებული ეს მხარე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და აქვე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეკონომიკური ზრდა დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ იქნება ქვეყანაში მით უმეტეს ისეთ რეგიონში, როგორც ჩვენ ცხოვრობთ, როგორ იქნება სახელმწიფო უსაფრთხოების პოლიტიკა. იმიტომ რომ ინვესტიცია იდება იქ, მოკლედ ვთქვათ, სადაც არის სახელმწიფო უსაფრთხოება მაღალ დონეზე დაცული. თქვენებიან წარმოადგენთ საპროცედურო საკითხთა კომიტეტს. არასამთავრობოები ერთი ჯგუფი მართავს საკონსტიტუციო კომისიას. პროცედურულად ამის შემდეგ რა ხდება? გახსენებთ სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისია აპრილის ბოლოსთვის, როგორც არის დაანონსებული, დაასრულებს პირველ ეტაპს, ანუ იქნება პირველი ჩარჩო კანონპროექტი საკონსტიტუციო ცვლილებების, რომლის შემდგომაც მოხდება ერთი თვის განმავლობაში დაახლოებით საერთო სახალხო განხილვა, ანუ ჩვენ გავალთ რეგიონებში და გვექნება რეგიონულ რაიონულ დონეზე ხალხთან საუბარი, საზოგადოების სხვადასხვა ფენასთან საუბარი. ამის შემდგომ ჩვენ მოვახდენთ უკვე ინიციირებას და დავიწყებთ საკომიტეტო მოსმენებს და ვარაუდობთ, რომ სესიის ზაფხულამდე, ანუ სესიის პირველი ეტაპის დასრულებამდე, სადღაც პირველი მოსმენით სავარაუდოდ მივიღებთ ამ საკანონმდებლო ცვლილებებს. აღნიშნეთ, რომ აპირებთ მოსახლეობის გასვლას, გასობას და ასე შემდეგ. ეს კეთდება რისთვის? თქვა, იქნება გარკვეული პოზიცია თუ სანიტარიზო პოზიცია იქნება შემოსული მოქალაქეების მხრიდან გაზიარებული თუ რისთვის კეთდება? რა თქმა უნდა, მე გახლავართ მაჟორიტარი პარლამენტის წევრი და საკმაოდ აქტიური ურთიერთობა მაქვს არჩევის შემდგომ ჩემს მოსახლეობასთან, როგორც ამომრჩეველთან, ისე არამომრჩეველთან, რასაკვირველია და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ პოზიტიურად უყურებს ხალხი იმას, რომ ხელისუფლების მათ შორის საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები ჩადიან რეგიონებში და სხვადასხვა საკითხებზე მართავენ კონსულტაციებს და ბუნებრივია, რომ საქართველოს კონსტიტუცია გახლავთ ის ძირითადი კანონი, რომელიც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ხშირად არ უნდა შეიცვალოს და ამ კანონის საფუძველზე უნდა მოხდეს ქვეყნის მართვა და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, თუ კი იქნება წარმოდგენილი რაიმე საინტერესო საკითხი, აუცილებლად განვიხილავთ, როგორც მოგახსენეთ, ამ საერთო სახალხო განხილვის მერე იქნება საკომიტეტო მოსმენები. რაც შეეხება კონსტიტუციას, ამასთან დაკავშირებით კარგახანია ისმის პროტესტი, რომ არასამთავრობო სექტორი და ოპოზიციის ნაწილი, რომელიც წარმოადგენს საკონსტიტუციო კომისიას, აპირებენ დატოვონ კომისია. გაშვება ასევე ინფორმაცია პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან, რომ პრეზიდენტს აქვს მათთან გარკვეული კონსულტაცია. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ ამასთან დაკავშირებით და ასევე ამ ჯგუფის მხრიდან თუ მოხდა საკონსტიტუციო ჯგუფის დატოვება, ამ დროს რა ხდება? სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისია, როგორც მოგეხსენებათ, შეიქმნა იმისათვის, რომ საქართველოს ხელისუფლების სამივე შტოს წარმომადგენლობა, არასამთავრობო ორგანიზაციები, პარლამენტში მყოფი და პარლამენტის გარეთ მყოფი პოლიტიკური პარტიები უნდა ჩართულიყონ ამ პროცესში. ეს ფორმატი შედგა სამწუხაროდ საქართველოს პრეზიდენტის მონაწილეობის გარეშე, კიდევ ვიმეორებ, ჩვენ დღემდე ვართ იმის მომხრე, რომ პრეზიდენტის ინსტიტუტი ჩართულიყო ამ პროცესებში. ამაზე აღარ გამეორდები, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს პრეზიდენტის ჩართულობა ყოფილიყო ამ კუთხით, თუმცა მან თავისი არჩევანი გააკეთა ის, რაც გააკეთა. რაც შეეხება სახელმწიფო კომისიის დატოვებას, მინდა გითხრათ, რომ სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიამ საკმაოდ ნაყოფიერად იმუშავა უკვე და პრინციპში ძირითადი ნაწილი ამ საკონსტიტუციო კომისიის მუშაობის ამ საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით სრულდება აპრილის ბოლოს და არ მგონია, რომ მართებული ან თუნდაც რაიმე სახით გამართლებული იყოს ეხლა ამ პერიოდში საკონსტიტუციო კომისიის დატოვება და რაც შეეხება იმის განცხადებას, რომ პრეზიდენტთან რაღაცა კონსულტაციები მიმდინარეობს, ჩვენი მხრიდან ეს იქნება უბრალოდ პრევენციული ხასიათის განცხადება გაკეთებული, რომ არ მოხდეს თქვა საზოგადოების თვალში კიდევ ერთხელ
ასე ვთქვათ, ამ საკითხთან დაკავშირებით რაიმე სახის განხეთქილების შეტანის მცდელობა. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად კორექტურები ვიყოთ და რაც მთავარია, ვიყოთ შედეგზე ორიენტირებულები. სამწუხაროდ ამ ბოლო პერიოდში ჩვენ ხშირად გვიწევს ისეთ საკითხებზე საუბარი, რომელიც ხდება პოლიტიკური სპეკულირების საგანი და შედეგზე არ არის ორიენტირებული. ორიენტირებული არის იმაზე, რომ ამა თუ იმ პოლიტიკურ ძალას თუ პოლიტიკოს კონდეს რაღაცა წარმატება, თუნდაც მოკლევადიან პერიოდში რაც დამაზიანებელია სახელმწიფოს. და დატოვების შემთხვევაში თვითონ კომისიის მუშაობას რაიმე საფრთხე შეექმნება? როგორც მოგახსენებთ, კომისიამ ძირითადი სამუშაო უკვე შეასრულა. ერთადერთი საფრთხე რაც შეექმნება კომისიას იქნება ის, რომ იქნება ძალიან არასწორი და უპატივცემულობა კომისიის მიმართ და მე მეცაც გეტყვით. იცით რომ ვენეციის კომისიის წარმომადგენლობა იყო ჩამოსული და საკმაოდ დადებითად იქნა შეფასებული ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში კი ბატონო, მაგრამ ვთქვათ კონსულტაციები რაღაც საკითხებთან დაკავშირებით იქნა გამართული და აქედან გამომდინარე უპატივცემულობა არა მხოლოდ სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის მიმართ იქნება, იმიტომ რომ არსებითი შენიშვნები არ ქონია. ჩვენ გვაქვს ეს გაცხადებული და შემთხვევითი არ არის ეს განცხადება, რომ თუ იქნება რაიმე სახის პრინციპული შენიშვნები ვენეციის კომისიის მხრიდან, ჩვენ ამას აუცილებლად გავითვალისწინებთ. სასამართლოს შესახებ კანონზე, რომელშიც თქვენ აბსოლუტურად ჩართული. რა ეტაპზე არის კანონპროექტი ამჯერად და როდის იწყება მისი ამოქმედება? რა ნაწილი როდის ამოქმედება? საგზაო უსაფრთხოების საკანონმდებლო პაკეტი, ანუ 3 კანონი არის სულ საგზაო მოძრაობის წესების შესახებ, ადმინისტრაციულ სამართალდაღუათა კოდექსში ცვლილებები და პოლიციის შესახებ კანონის ცვლილებები. ჩვენ უკვე მივიღეთ მეორე მოსმენით ამ საკითხთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა იყო იურიდიულ კომიტეტში სამუშაო ჯგუფი შექმნილი ქალბატონ ეკაბლესელიას ხელმძღვანელობით, სადაც მონაწილეობდნენ შინაგან საქმეთა მინისტრის დონეზე შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, არასამთავრობო სექტორი, ყველა დაინტერესებული პირი, ვინც კი შემთხვევითობაში იყო ამ საკითხთან, სახალხო დამცველის აპარატი და ჩვენ შევთანხმდით ერთ რამეზე, რომ ის მაჩვენებელი, რაც ბოლო წლების განმავლობაში სამწუხაროდ არსებობს საქართველოში და ეს მაჩვენებელი გახლავთ წელიწადში 600-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლის მოსპობა და 1000-ზე მეტი ადამიანის ჯანმრთელობის დაზიანება იძლეოდა იმის აუცილებლობას, რომ შესულიყო ცვლილებები საგზაო უსაფრთხოების კანონმდებლობაში. აღნიშნულით ჩვენ არ ვახდენთ ხშირ შემთხვევაში ისმის ხოლმე კითხვა იმის პრევენციას, რომ ადამიანებმა რაც შეიძლება მეტი ჯარიმები გადაიხადონ. ჩვენი ინტერესის სფერო გახლავთ, რომ აღნიშნული საკანონმდებლო ცვლილებებით მოვახდინოთ იმის პრევენცია, რომ მაქსიმალურად შემცირდეს ავტოსაგზაო შემთხვევები, რაც ბუნებრივად შეამცირებს იმ მაჩვენებელს, რომელიც საგანგაშო არის ჩემი მოსაზრებით.